მოგესალმებით, ძვირფას ოტელემაყურებლებო, ეს თავისუფალი არქია, მე ახლავარ დავით ჭაბუკაშვილი. დღეს ჩვენ სტუდიაში მოწვეულია ძალიან საინტერესო სტუმარი, ჩვენ დავისაუბროთ საუკუნის შეთქმულებაზე, რომლის შედეგადაც დამხობილი იქნა საქართველოს რესპუბლიკის პირველი ეროვნული ხელისუფლება და კონსტიტუციური სახელმწიფო საერთოდ. ჩვენი სტუმარი უშუალოდ აი ამ შეთქმულების მონაწილეებს შორის იყო. ის იყო მაშინ ახალგაზრდა კაცი, სტუდენტი, გპ-ის სტუდენტი. იყო ერთ-ერთი მთავარი ამ შეთქმულების ფიგურანტის, გოგი ხოშტარიას, თანაშემწე და დაცვის უფროსი. მაგრამ მოგვიანებით უკვე დაახლოებით სექტემბრის თვეში, როდესაც უკვე ეს ახალგაზრდა კაცი მიხვდა, რომ სამშობლოს ღალატში ითრევდნენ და ნამდვილ შეთქმულებაში იყო შესული, გამოვიდა იქიდან ალალმართლად, ვაჟკაცურად და სახალხოდ ამხილა ეს შეთქმულების მონაწილენი და გაზეთ თბილისიც, თუ არ ვცდები, დაიბეჭდა ტელევიზიაში 16 დეკემბერს. ხო და უშუალო მონაწილეა, სად იკრიბებოდნენ, ვის სახლში იკრიბებოდნენ, ვისთან ჰქონდათ კავშირები, ვინ მონაწილეობდნენ ამ შეთქმულებაში, ამ ყველაფერზე დაწვრილებით თქვენ მოგითხრობთ. მე ახლა წარვადგენ ქაკუცა ჩოლოყაშვილის საზოგადოების თავმჯდომარე ბატონი სოსო ჯაჯანიძე და სოსო, მეგობრები ვარ და მოდი ბატონობის გარეშე ვისაუბროთ. კი ბატონო, კი ბატონო, მეც მომხრივ ვარ მაგამაში. ეს ისეთი თემაა და ისეთი რაღაცა და იმდენი რამე იცით თქვენ, რომ კარგი იქნება თუ დეტალურად გაიხსენებთ ყველაფერს, რადგან ეს შეიძლება მომართაობებს გამოადგეთ. ძალიან ხოთ. აი დავიწყოთ ეხლა ჩვენ, აი როგორ დაიწყო ეს ყველაფერი, სად იკრიბებოდა, როგორ აი მიზეზი რა უნდათ, ვინ იყვნენ? დაიწყეთ თავიდან. კეთილი. პირველ რიგში მივლოცავ მსმენელებს ქეთევანობას, დღეს არის მოწამე ქეთევანის ხსენება. თქვენს მოგილო, შენს მოგილოცავ ჩემო დავით და აქ მოყოფ ადამიანებსაც ყველას მივლოცავ. და მოდით ასე დავიწყოთ რა ჩვენ, რა არის ცით აი იმის მერე, რაც ზუსტად გამსახურდია, მოუწყეს ამბოხება, შემდეგ უკვე მკვლელობა მოაწყეს მისი. ესეთი ნარატივი შემოვიდა ანტიეროვნული ძალებისგან და თვით რაღაც პატრიოტული ელფერის ძალებისგანაც, რომ აი ჩვენ რას გვერდით, ჩვენ მონაწილეობდით კი, მაგრამ მას აუჯანყდნენ, თავის შინაპარტიული აჯანყების სახე იყო, ვითომ გვალი მაგედიდან აუჯანყდნენ ვიღაცეები და ჩვენ უბრალოდ მათ მომხრეებად დაუდეკით. აი ესეთი ნარატივი შემოვიდა. რას აკეთებენ ამით, იცი? დისკრედიტაციას უწევენ ზუიად გამსახურდიას პიროვნებას და პროფანაციას ახდენენ ამ მოვლენის. თვითონ აი მისი მოღვაწეობის პროფანაციას ახდენენ. ახალგაზრდობისთვის როგორი ნარატივი შემოდის, იცი? აი შიდა განხეთქილება მოხდა, რაღაც კლანურ პარტიული განხეთქილება და თითქოს მეტი არაფერი. ხო, და მეტი არაფერი. სინამდვილეში ჩვენ ძალიან ღრმა მოვლენებთან გვაქვს საქმე და მოდი თავიდან აი შესავლად სწორედ მაგ მოვლენებზე ვისაუბრე. დავიწყოთ აი ამ კითხვით, რატომ მოკლეს ზვიად გამსახურდია? მას ხომ ბოროტება არაფერი არ ჩაუდენია მშობელიერის წინაშე. პირიქით, ხო, რაც ის იგი მთელი თავის შეგნებული ცხოვრება, 14 წლიდან მოყოლებული, ჩვენ ვიცით, რომ პირველი პროკლამაცია მან და მერაბ კოსტავამ გამოაქვეყნეს 1953 წელს 14 წლის ასაკში. და ესე იგი მანამდე ემზადებოდნენ ამისთვის, სულ ბავშვებმა დაიწყეს ეს მოძრაობა, ხო, ეროვნული მოძრაობა. ზვიად გამსახურდიას ყველა პირობა ჰქონდა იმისთვის, რომ მატერიალურად უზრუნველყოფილად ეცხოვრა. კონსტანტინე გამსახურდიას ოფიციალური საბჭოთა კავშირის ოფიციალური მილიონერის ოჯახში იყო. კი ბატონო. შეეძლო რომ მხოლოდ თავი ცხოვრებისთვის მიეხედა. ერთი-ორი დითირამბი რომ მიეძღვნა კომუნისტებისთვის, ცეკას პირველი მდივანი თუ არა, მესამე მაინც გახდებოდა. ნუ მეორე ჩვენ ვიცით რომ რუსეთის ნაცვალს ჰქონდა, ხო? მაგრამ მან რა გზა აირჩია? მან აირჩია ერის მსახურების გზა. ერისთვის თავდადების გზა, ამისთვის გადადო თავის ცხოვრება, გადადო თავის ოჯახი. აი უბრალოდ ეხლა მე თქვენ მოგიტანთ 32 წლის ასაკში, პირად ღიურში, რომელიც დათარიღებულია 1971 წლის 8 ნოემბრით, ზვიად გამსახურდიას ჩანაწერს, რომელშიც იგი ამბობს რას ემსახურება და რა მოელის მას. აი პროფეტულად განჭრეთ რა მოელის. აი დაუგდოთ ყური. ქრისტიანული იდეალი წარმოადგენს მეტად მნიშვნელოვან ფაქტორს საზოგადოების ზნეობრივი გარდაქმნის საქმეში. ხოლოდ მას შეუძლია იხსნას თანამედროვე კაცობრიობა სრული დეგრადაციისაგან.
ამიტომ მე ჩემს თავარ ცხოვრებაზე ულმიზნად დავისახე ქრისტიანული სიბრძნის, ქრისტიანული სარწმუნოების აღორძინების ხელშეწყობა. აი რას ვემსახურები მე, მთელი ჩემი შესაძლებლობებით. ამას ხედავენ ბნელეთის მოციქულები და ცდილობენ ჩემს განადგურებას. Რამე თუ სულის და აზრის ჯალათები ამავე დროს არიან ფიზიკური სხეულის ჯალათებიც, მაგრამ მე არ უნდა მეშინოდეს მათი, ვისაც შეუძლია წამართვას მე მხოლოდ ფიზიკური სხეული. Აქ ქრისტიანული თეზაა, რომ თქვენ ქრისტიანობა თქვენ არ გეშინოდეთ მათი, ვინც სხეულს აგართმევენ, არ მათი, ვინც სულს აგართმევენო. Და აი ახს, აი ყურეთ ბოლოს. Და აი ახსრულდეს ღმერთის ნება და აი შეიტყოს კულტურულმა კაცობრიობამ, რომ ეს შეუერთდი ჭეშმარიტებისთვის წამებულთა დას. Განჭრი და თავის მოწამეობრივი აღსასრულის ვიად გამსახურდიან. 32 წლის ასაკში. ის არ იბრძოდა არც ხელისუფლებისთვის, არც პატივმოყვარეობა არამედ ეს არის თავშეწირვის გამიზნული გაწევა. და აი ყურეთ მეორე ფრაზა უკვე, რომელიც ეროვნული მოძრაობის წარმოთქვა. ზოგადად წარმოთქვა, მაგრამ მას შეეხო. როდესაც რაიმე დიდ საქმეს შეეწირება მსხვერპლად მისი მესვეური, ეს მოასწავებს ამ საქმის გამარჯვებას. ანუ ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა, მე როდესაც ზვიად გამსახურდია, ვახსენებ ჩათვალეთ, რომ ვახსენებ მერაბ კოსტავასაც, იმიტომ რომ ეს არის როგორც მანონ შავდიამ თქვა, ეს არის ერთი სული ორ სხეულში. ხო და ამიტომ ზვიად გამსახურდიაზე საუბრის დროს მერაბ კოსტავაც უნდა ვიგულისხმოთ. აი რას ემსახურებოდა ზვიად გამსახურდია, რომელსაც სხვადასხვა რაღაცებს რო აბრალებ. ახლა გადავიდეთ ჩვენ მეორე ეტაპზე, ანუ ზვიად გამსახურდიას მოღვაწეობის მსგავსება წმინდა ილია მართლის მოღვაწეობასთან. Რო გავირკვეთ ჩვენ, გამიგეთ აი ეს ნარატივი, რომ ჩვენ გავაქარწყლოთ, რომ ზვიად გამსახურდია თურმე შინაპარტიული განხეთქილების ხორბლია. Მოდი ახლა შევადაროთ წმინდა ილია მართლის მოღვაწეობა ზვიად გამსახურდიას მოღვაწეობასთან. ბატონო. პარალელური პორტრეტები გავაკეთოთ. სხვა შორის წმინდა ილია მართლაცაც არაფერი არ დაუშევებია თავისი ერისთვის, ხო? პირიქით, მთელი თავისი ცხოვრება ემსახურებოდა თავის ერს. ცდილობდა ქართული ცნობიერების აღორძინებას, მართლმადებლური იდეალების აღორძინებას და ეროვნულ ქრისტიანული სახელმწიფოს შექმნას, ჩამოყალიბებას. არაფერი არ დაუშევებია, მაგრამ მოკლეს. მოდი ახლა ვნახოთ, აი რო შევადარებთ ამ პიროვნებას, მიხვდებით რატომ მოკლეს ზვიად გამსახურდია. მასაც იგივე მიზანი ჰქონდა, ხო? კი ბატონო. ამ ორმა ადამიანმა მერაბ კოსტავა ზვიად გამსახურდიასთან მიგულისხოთ, მოღვაწეობა წმინდა ილია მართალმაც და ზვიად გამსახურდიამაც მოღვაწეობა დაიწყეს უმძიმეს ვითარებაში. როდესაც ძალიან ცნობიერებრივად ძალიან დაკნინებულ მდგომარეობაში იყო ქართველიერი და სახელმწიფოებრივად დაპყრობილი იყო. ანუ ეროვნული ცნობიერება არ იყო და ამ ორმა ადამიანმა წმინდა ილია მართალმა თავის დროს, ზვიად გამსახურდიამ თავის დროს მოახერხეს ეროვნული ცნობიერების გაგვიძება, მართლმადიდებლური სარწმუნოების იდეალების და ფასეულობების აღორძინება და ზვიად გამსახურდიამ ის მოახერხა, რომ დამოუკიდებლობა მოიპოვეთ. მერე ამაზე ვისაუბრეთ უკვე, მათ ერთი მიზანი ამოძრავებდათ, ქრისტიანულ ეროვნული დამოუკიდებელი სახელმწიფოს შექმნა. ორივე იდეა ეგ იყო. Da ორივე თვლიდა, რომ მართლმადიდებლობა არის საქართველოს გადარჩენის უმთავრესი ფაქტორი. Აი რამოდენიმე ციტატა თქვა წმინდა ილია მართალი. სამ ციტატას მოვიყვან წმინდა ილია მართლისას, სამ ციტატას ზვიად გამსახურდიას. შევადაროთ, იგი იდენტურია, ანალოგიურია უფრო სწორედ. წმინდა ილია მართალი: წმინდა ნინოს მოციქულობით მოფენილმა ქრისტიანობამ გვიხსნა ჩვენ არამცთუ სულიერად, არამედ ხორცელადაც. ქრისტეს რჯული ქართველებისთვის მარტო სარწმუნოებრივი აღსარება კი არ იყო, იგი ამასთან ერთად პოლიტიკური ქვითკირიც იყო საქართველოს მრავალი ნაწილების გასაერთიანებლად და შემოსაკრებლად. ერთობა სარწმუნოებისა, ერთობა სერისოს მოასწავებდა. ქრისტიანობა ქრისტეს მოძღვრების გარდა ჩვენში ნიშნავდა მთელი საქართველოს მიწა-წყალს, ნიშნავდა ქართველობას. ზვიად გამსახურდია: სარწმუნოების აღორძინება იხსნის საქართველოს. ჭეშმარიტი ქრისტიანობის აღდგენა, ეროვნული ცნობიერების გამთლიანება იხსნის საქართველოს. სანამ ჭეშმარიტი რელიგია არ აღდგება ჩვენში, ჩვენ ერთს გადარჩენა არ უწევია. მართლმადიდებლობა უნდა იყოს ერის ცნობიერების საფუძველი. ეს ჩვენი იდეოლოგია იყო და დღესაც უნდა დარჩეს ეროვნულ იდეოლოგიად, თუ გსურს გადარჩენა. საქართველოს ეკლესია მუდამ იყო და არის საქართველოს კულტურულ ეროვნულ ერთიანობის დიდი ფაქტორი. ეს მეორე მსგავსება. ანუ ეს ორი ადამიანი ზუსტად ერთნაირი იდეოლოგიით მოქმედებდა. მესამე, ილია ჭავჭავაძე და ზვიად გამსახურდიასაც უამრავი მტერი ჰყავდათ, როგორც შიგნით, ესევე გარეთ. შიგნით ამ მტრები ჩვენ ვიცით ვინ იყვნენ.
ეს ანტიერონული ძალები მაღაზე შემდგომ უფრო დაწურულებით ვისაუბრებ. Ну, гарет კიდე, რა თქმა უნდა, ის იმპერიული ძალები, რომლებსაც საქართველოს თავის დამორჩილებაში უნდა და ყოფნა. მათ ქონდა საერთო ხვედრი. ილია წმინდა ილია მართალსაც და ზვიად გამსა ორივე დევნული იყო აი ანტიერონული ძალების ხრიდან და შემდგომ უკვე მათი მოკვლის შემდეგ ორივე უთხრავდნენ ცილისწამებებს. ილია ჭავჭავაძესაც და ზვიად გამსახურდიასაც. Და მეხუთე, ილია ჭავჭავაძეს და ზვიად გამსახურდიას ვერაგულად მოკლეს გადაგვარებული ღვთისგან გამდგარი ქართველების ხელით. წმინდა ილია მართლის მკვლელობას მოყვა 70 წელი ბოლშევიკების მართლობა. ეს ძალიან გავს ბაბილონის წყეობას ებრაელი ხალხის. Და ზვიად გამსახურდიას მკვლელობის მერე ისევ შენიღბული დემოკრატიის შენიღბული ბოლშევიკების ხელში მოხვდით ედუარდ ჩევარდნაძის, მიხეილ სააკაშვილის და ასე შემდეგ ხელში. ისინი არიან დემოკრატიის შენიღბული ბოლშევიკები. Და ამასაც ავხსნი რატომ. Და რა დღეში ვართ დღევანდლამდე, მაგი ვიცით კარგად. Ანუ ესეც გარკვეულად მე მგონი ახსნილია, ხო? Ეხლა მოდი ვნახოთ ჩვენ რა შეფასება მისცა ვაჟაფშაველამ წმინდა ილია მართლის მკვლელობას. Და მე უკვე შევადაროთ ზვიად გამსახურდიასთან ისევ. აი ყურეთ ეს ვაჟაფშაველა მაშინ მე დაწერა ლექსი ილიაზე და აქ აქვს ესეთი ფრაზა. და ძმაზე უსამართლობით გული აივსო ძმებისა. მით გახდა კაცი მართალი ზვარაკათ უმეცრებისა. საოცარი სიტყვებია. სანამ ეკლესია მართლა შერაცხა წმინდა ილია მართალი მანამდე ვაჟამთქვა რომ ეს მართალი კაცი მოკლეს უმეცრებმა. რომლებმაც ვერ გაიგეს ვინ იყო წმინდა ილია მართალი. გამიგეთ? და 80 წლის მერე ეკლესია მაღიარა, მაგრამ კიდე უფრო რა საინტერესოა. ამ ფაქტიდან 29 წლის მერე ლადო ასათიანი, დიდებული ქართველი, დიდებული მამულიშვილი, რომელიც სასაც ადრე მოესწრაფა სიცოცხლე, ნახეთ რა წერს, რას წერს რა ილიაზე, ლექსში ილიასადმი, 1926 წლის თარიღი დათარიღებული. ეს უფრო საინტერესოა ვაჟაზე უფრო მეტად რა, ჩემი აზრით. როგორ დალეწეს სირცხვილის ზღურბლი? ანუ უნამუშობა სრული რომ მოითხოვდნენ მართლის მხილებას. მე ასეთი ფრაზა არ გამიგია არავისგან. წარმოიდგინეთ რა პარადოქსია, მართლის მხილება როგორ უნდა მოხდეს, კაცო? მართალი როგორ შეიძლება ცრუ ადამიანი ამხილო? მაგრამ ამ ბოლშევიკებმა, სოციალისტებმა მართალი ამხილეს. ილია წმინდა ილია მართალი მართალი იყო. ისევე როგორც ქრისტე იყო მართალი. ახლა მე აი რატო მოკლეს იესო ქრისტე? და დავაკავშიროთ ეს ამბავი იესო ქრისტესთან. იესო ქრისტესაც ბოროტება არაფერი არ გაუკეთებია ქვეყანას. სიკეთისმეც არაფერს არ აკეთებდა. მოუწოდებდა სიყვარულისკენ, ბოროტების უარყოფისკენ, სასწაულებს ახდენდა ადამიანებისთვის, კურნავდა ღვინო და აქცია წყალი. ანუ ყველაფერს ამას აკეთებდა, აცოცხლებდა ადამიანებს. ბოროტება არაფერი არ გაუკეთებია. ამდენად და მართალი კაცი იყო. და რა გააკეთეს ფარისევლებმა, მწიგნობრებმა და ცრუმდემთავრებმა? იმის გამო რომ მართალი იყოს, აი აქ მოხდა პირველი მართლის მხილება. ნახეთ იესო ქრისტე რას ეკითხება თავის წამებლებს. თუ ბოროტს ვაკეთებ, დამიმტკიცეთ. წარმოგიდგენია, ეს არის მათე იოანეს სახარებაში 18:23. და თუ კეთებს, რატომ მაწამებდო? ეკითხება პირდაპირ, რატომ კლავთ? რა გინდათ? და ვერ ცემენ პასუხს. არ აქვს პასუხი. ხო არ ეტყვიან რომ კეთილს რო აკეთებ, იმიტომ კლავთ. არ და მაგიტო კლავე. წმინდა ილია მართალიც მაგიტო მოკლეს, რომ კეთილს აკეთებ და ზვიად გამსახურდიას მაგიტო მოკლეს. აი უკავშირდება და რატო? იმიტომ რომ ზვიად გამსახურდიას წმინდა ილია მართალიც, წმინდა დიმიტრი ყიფიანიც, ვაჟაფშაველაც მიმდევრები იყვნენ იესო ქრისტეს. იესო რას გვეუბნება? მე და მე მსგავსი. ეს მათეს სახარებაში ეუბნება, რასაც მე ვაკეთებ, იგივე გააკეთეთ. იონეს სახარებაში ეუბნება, მე თუ მდევნეს, თქვენს გდევნე. თქვენს ვერ გაგიგებენ, თქვენს უცხო იქნებით ამ სოფლისაგანთა თვის და ვინ არიან ეს ამ სოფლისაგანნი? მატერიალისტები, მატერიალური მოდუსებით მოაზროვნე ადამიანები და ნადირული ინსტინქტებით მოაზროვნე, რომელიც ვერ უგებენ ამათ. აი ახლა მე პატარა ლირიკულ გადახვევას გავაკეთებ, რომელიც უკავშირდება არსობრივად ამ იმას. ხო. გენიალური ინგლისელი მწერალი და პუბლიცისტი ჰერბერტ უელსის, მისი უჩინარი ადამიანი, არსებობს ესეთი რომანი, ალბათ გაგიგიათ. ამ უჩინარ ადამიანში არის ორი მეცნიერი, ერთი არის გრიფინი და მისი ანტიპოდი კემპი. ეს გრიფინი
თავის ექსპერიმენტების მეშვეობით მიაღწევს უჩინარ მდგომარეობას. მიხვდით რა შეა საქმე და კემპი მას თავაზობს, ეს ძალიან კეთილი ადამიანია გრიფინი. Და კემპი მას თავაზობს, რომ მოდი ეს უჩინრობა შენი გამოვიყენო, შექმნათ უჩინარი ადამიანები, რომლებიც ჩვენ დაგვემორჩილებიან და მსოფლიო დავიპყროთ. Და კემპი ეს გრიფინი ეუბნება, რომ მე მაგისთვის არ გამიკეთებია ეს, მე პატრიმოყარი არა ვარ. Მე უბრალოდ ეს მეცნიერებისთვის გავაკეთე. Და ეს კემპი კატეგორიული წინააღმდეგე ამისი და მაგრამ არ ეთანხმება. მაგრამ საქმე რა შეიძლება ცით? ბრბო ვერ იგებს ამისას, ეს უჩინარი ადამიანია, ბოროტებას არავის წინაშე არ ჩადის. ამ თავის მიღწევას ბოროტად არ იყენებს. მაგრამ ბრბო ზდევნის და ზდევს მოსაკლავად. და ბოლოს მოიმწყვდებენ. და ნახეთ, იგივე იესო ქრისტეს კითხვა. რას ეუბნება? ანუ ეს სიმბოლური სახეა. აი ამ გენიალურმა მწერალმა ჰერბერტ უილსმა ამ უჩინარ ადამიანში წარმოაჩინა ქრისტეს სახე. რას ეკითხება უყურეთ? რას ეუბნება? და იმ ბრბოს, რომელიც მოდის მის მოსაკლავად. გონს მოდით, მე ხომ თქვენთვის ბოროტება არ გამიკეთებია. და შევადაროთ, იგივეა. და ეს ბრბო ხმას არ ცემს, როგორც იესო ქრისტეს არ გასცეს ხმა. მიდის და კლავს. ანუ ეს უჩინარი ადამიანები წარმოადგენენ ამ სოფლისთვის უცხო ადამიანებს. მატერიალისტებისთვის, მატერიალურ მოდუსებს დაქვემდებარებული ადამიანებისთვის, ვინც აჯანყდა იესო ქრისტეს წინააღმდეგ, ვინც აჯანყდა და მოკლა წმინდა ილია მართალი, ვინც აჯანყდა ზვიად გამსახურდიას წინააღმდეგ, ეს ადამიანები მათთვის უცხოებია. მე ხა გავიხსენებ ერთი გიორგი შენგელაია, ერთხელ რაღაცაზე ლაპარაკობდა და უცებ თემა მოიტანა, თქვა: ეს რა დაწერაო, ზვიად გამსახურდია, ეს აბდაუბდაო, ეს საქართველოს სულიერი მისიაო. უყურეთ, საქართველოს სულიერი მისია, ეს არის იდეოლოგიური დრიტა, ქრისტიანული ეროვნული განახლებულ სახეში მოცემული. მასში ერთი სიტყვაც არ არის, თქვათ, სხვა იდეოლოგია, ეს არის სრულიად ქრისტიანული ეროვნული იდეოლოგია ახალ სახეში მოცემული, თანამედროვეობასთან შეფარდებული. ვერ გაუგო გიორგი შენგელაია, მიუხედავად იმისა, რომ განსწავლულია, მაგრამ განათლებული არ იყო. გარეკო, რა თქმა უნდა, იქ ცოტა რომ აისინია. ხო, ანუ განსწავლულობა და განათლებულობა ერთ და იგივე არის. პიროვნულად რა პიროვნებაა გიორგი შენგელაია? მე არ ვიცი შენგელაია, მაგრამ მარო ვერ გაიგო და მასე რო ვერ გაიგო ძალიან ბევრმა, ამიტომ ეს მიც ვერ გაიგეს, ისინი ზდევნიდნენ, ებრძოდნენ და საბოლოოდ მოკლეს, ხო? აი უყურეთ, აი ვინ არიან ეს ადამიანები? ღირსი პორფირე კავსოკალიველი ამბობს: ქრისტიანები დინების წინააღმდეგ მიდიან. გავიხსენოთ ბუშის ნათქვამი: ზვიად გამსახურდია დინების წინააღმდეგ მიდის. რაზეც მიიღო ღირსეული პასუხი, ხო? და ეს მოხდა რის შემდეგ, როდესაც ეს ბუშმა თქვა? აი უყურეთ, ზვიად გამსახურდია სთან ჩამოვიდა, მოდი ჯერ ამ მომენტ შემოვიტან, რიჩარდ ნიქსონი რო იყო სტუმრად. ეს მოხდა იმ პერიოდში, როდესაც 31 მარტს 91 წლის, როდესაც მოხდა რეფერენდუმი. რიჩარდ ნიქსონი 40 წუთი იმყოფებოდა ზვიად გამსახურდიას კაბინეტში. ამდროს მე ვიყავი იქ, როგორც გოგიხოშტა ეს თანაშემწე მიყოლული ვიყავი. რომ გამოვიდა, არავინ არ ესწრებოდა ამ საუბარს. ერთმა ჩვენმა ამერიკანო ფილმმა თანამემამულემ რაღაცა დაელაპარაკა, რომ გასცილდა კითხე რა გითხრა მეთქი და ამ კაცთან ჩვენ არაფერი გამოგვიოო. აი ამ ძალებს, მასონურ ძალებს, ესევე პირდაპირ დავარქვი, აქვთ ერთი ხერხი. დასაზვერად უშვებენ ყოფილ პოლიტიკოსებს, ყოფილ პრეზიდენტებს, ყოფილ ელჩებს. ზვიად გამსახურდიასთან გასარკვევი იყო დასავლური სამყაროსთვის, ეს წამოვა ჩვენსკენ. თუ არა, მე ხა სავარაუდოდ ვამბობ, რომ ზვიად გამსახურდია მოთხრა, რომ არა, მე უნდა შევქმნა ეროვნული სახელმწიფო. ეროვნული ქრისტიანული სახელმწიფო. რატო გამოვიტანე ეს დასკვნა? ხო და ამ ნიქსონმა ბოდიში აეროპორტში რომ მივიდა, კითხე ზვიად გამსახურდიას შეხვედრა, რა თქო, იცი, ეს არის ყველაზე კეთილშობილი პოლიტიკოსი, რომელიც მე შემქმნელია. მართალი თქვა. მართალი თქვა, მაგრამ რომ ჩავიდა, თქვა, ეს კაცი კი არის კეთილშობილი, მაგრამ ძალიან ძლიერი პოლიტიკოსი არის. ხო, პოლიტიკოსი არის და ჩვენ ეს არ გამოყვება. ჩვენ ეს არ დაგოქმედებარებინებს საქართველოს. რაც მე გააკეთე შევარნაძე. ორმა გმა აგენტმა. ახლა უყურეთ. საპროგრამო თეისები ზვიად გამსახურდიას. რატომ ფიქრობ მე და ბევრიც, რომ ნიქსონი მან უარით გაისტუმრა? ესე იგი, პრეზიდენტად არჩევის შემდეგ ზვიად გამსახურდიას ჰქონდა უზენაესი საბჭოში საპროგრამო საპრეზიდენტო საპროგრამით გამოსვლა.
ეს პროგრამა მთლიანად მე არ წამოვიღე, მაქვს ამონაწერები, თეზისები. ბატონო. ამიმიდან რომლიდან შეკვევა თუ რას აპირებდა ზუიად გამსახურდია და რატო დაუპირისპირდნენ მათ ერთი მხრივ რუსეთის იმპერია და მეორე მხრივ დასავლეთის ევროამერიკული იმპერია. აი მოусმინეთ. საპროგრამო ამონაწერები ეს თეზისები, პრინციპში თეზისებია. სახელმწიფო დამოუკიდებლობის აღდგენასთან ერთად მართლმადიდებლობა სახელმწიფო რელიგიად უნდა იქცეს. ზუიად გამსახურდია ამ ნათქვამით, ამ თეზისით გამოიტანა განაჩენი თავისთავისთვის. გასაგებია ხომ უკვე იმძალებისთვის ყველაფერი. მე საქართველოში, როგორც მართლმადიდებელ ქრისტიანულ ქვეყანაში, ტრადიციული იყო კავშირი ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის. საქართველოს სახელმწიფოური აღორძინება მისი დამოუკიდებლობის აღდგენა ვერ მოხერხდება ქართველთათვის ნიშნეული ცხოველი მორწმუნეობის აღორძინების გარეშე. ზნეობრივი აღორძინების გარეშე. ეროვნული ხელისუფლება იღვაწებს ეკლესიასა და სახელმწიფოს შროლის ტრადიციული ერთიანობის აღსადგენად. სკოლაში სწავლება შემოიღო ქრისტიანული, ეს თეზისები განაცხადა, მოუწყეს ამბოხება. ორი ძალა გაერთიანდა. ფაქტიურად ორივე ძალას არაწყობდა ეროვნული ხელისუფლება, მით უმეტეს რომ რუსეთის მაშინელი ხელისუფლება ელცინის მეთაურობით დაქვემდებარებაში იყო ევროამერიკულ ძალასთან, სრულ დაქვემდებარებაში იმყოფებოდა. აი ყაზბეგის შეხვედრა რო იყო ზუიად გამსახურდიანსთან, ხელი რომ მოეწერა იმას, რომ ყოფილი სამაჩაბლოს ყოი შეტანილი იქნა ესეთი ისა მაშინ ხელმოწერაში ელცინი და ზუიად გამსახურდიანი უაწერდნენ ყოფილი სამხრეთ ოსეთის ოლქი და ამაზე მოაწერა ელცინმა ხელი. უნდა შექმნილიყო საერთო მილიცია, რუსულ-ქართული, რომელსაც უნდა განეიარაღებინა ოსური დაჯგუფებები. ამას მიაღწია ზუიად გამსახურდიანმა, რომელ პოლიტიკოსი არისო, წარმოიდგინეთ რა. ჩავიდა ელცინი და ალბათ სავარაუდოდ იქ დაუქმნიეს ხელი. ეს რას აკეთებ? რა თქმა უნდა. მომიგეთ? ამიტომ და ეხლა და თან გავიხსენოთ ჩვენ ხო გახსოვს კაცო ზუიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას მიტინგები. ეს არ იყო მხოლოდ პოლიტიკური ხაზი. აქ რელიგიური ხაზიც გადიოდა, ქრისტიანული სახელდობრ. რომ სარწმუნოების აღორძინება გადაგვარჩენს, რომ ქართველი ერი უნდა დაბრუნდეს ქრისტიანულ სარწმუნოებაზე. გამიგეთ და ეს არ იყო მხოლოდ პოლიტიკური მიტინგები, ეს იყო საგანმანათლებლო. ამიტომ ჩვენ ეროვნულ მოძრაობას თავისუფლად შეგვიძლია უწოდოთ ქრისტიანულ ეროვნული განმანთავისუფლებელი და არა მხოლოდ ეროვნულ განმანთავისუფლებელი, რა თქმა უნდა. და აი წარმოიდგინეთ თქვენ ასეთ ადამიანს რაც ილი დასწამეს, სი ზოგიერთმა მოძღვარმა, ზოგიერთმა ვაი მოძღვარმა. ეხლა გეტყვით. რომლებსაც მე პირადად ვიცნობ და მრევლში რახმა გაავრცელეს. ზუიად გამსახურდია იყო ეკლესიის წერი, იმიტომ რომ შტაინერისტი იყო. თქვენ მოგისმენიათ როდისმე როს მოგისვიეთ გამსახურდია გამოსულიყოს და შტაინერის იდეები ეკადაგოს ერში წაკითხული ქონდა, კანტის ქონდა წაკითხული, ჰეგელის ქონდა და არც კანტელი იყო, არც ჰეგელიანელი იყო და არც შტაინერისტი არ იყო, იყო მართლმადიდებელი. აი ამ თეზისებიდანაც ჩანს, მისი საპროგრამო გამოსვლიდანაც ჩანს, მისი მიტინგებზე გამოსვლიდანაც სხვა ვერ და ამ დროს შთააგონებენ ეგეთ რაღაცას მრევლს. ქრისტეს ეკლესიის მტერი იყო ზუიად გამსახურდია. წარმოგიდგენია? და ამას აკეთებს მოძღვარი. და მოძღვარს რა უნდა მოთხოვო? აი, ეხლა ჩემო დავით, მოდი გადავიდეთ კიდე ერთ ძირითად თემაზე. რომ ამბობენ, რომ ზუიად და შემდეგ გადავიდეთ იმ შეთქმულებაზე, ხო? შეთქმულებაზე გადავდივარ ზუსტად. მოდი ეხლა რომ ამბობენ მრგვალი მაგიდა, ვინ დაუპირისპირდა ზუიად გამსახურდიას? ხუთი ჯგუფი ჩამოწერე. პირველი ჯგუფი რუსეთის ბოლშევიკური იმპერიის სამსახურში მდგარი კომუნისტური ნომენკლატურა. ხო? ეს ერთი ჯგუფი იყო. აი ეს შეგვიძლია შევადგაროთ ქრისტეს დროინდელ რომის იმპერიის სამსახურში ჩამდგარ ჰეროდიანელებს და სადუკეველებს. ვინ არიან? აი პირდაპირ ემჩნევა სახელი ჰეროდიანელები. ჰეროდე საერთოდ არ იყო ებრაელი, რომის დასმული იყო. ჰეროდიანელები და სადუკეველები იყვნენ მისი მომხრე და რომის ხელისუფლების მომხრე. როგორც ვთქვათ, კომუნისტები იყვნენ რუსეთის იმპერიის მომხრე. ამათ შორის განსხვავება მხოლოდ ის იყო, რომ სადუკეველები მაღალი ფენიდან იყვნენ, ჰეროდიანელები დაბალი ფენიდან. მეორე, ლიბერალიზმის შირიმით შენიღბული კომუნისტების მემკვიდრე დემოკრატები. აი მაგალითად, მე ბერძენიშვილები, ქარტია 92-ის წარმომადგენლები, ეს თვითონ დემოკრატიას რო იბრალებდნენ. და ესენი ფაქტიურად იყვნენ ამ კომუნისტური იდეოლოგიის გამგრძელებლები. ვინ არიან ესენი? ესენი შეგვიძლია შევადაროთ ქრისტეს დროინდელ ფარისევებს.
ვითომ წესიერ ხალხად რომ მოქონდა ფარისევლებს თავი სინამდვილეში თვალმაქცები იყვნენ, ხო? ფარისევლობა სინონიმი გახდა თვალმაქცობის. მერე ინტელიგენციის წითელი ნაწილი. რა თქმა უნდა, ჩვენ ყავს ძალიან ყავდათ კიდევაც ძალიან კაი ინტელიგენციაც, რომელიც ეროვნულ მოძრაობას ხარს უჭერდა და იყო ინტელიგენციაც, რომელიც ვერ გაუგო ქრისტიანულ მოძრაობას, ზედგამს დაუპირისპირდა და ეს იყო წითელი ინტელიგენციის ნაწილი. ქრისტეს დროინდელი მწიგნობრები. აი მე მსგავსება მომყავს რა, რომ ქრისტეს მიმდევარი გადის ქრისტეს გზას. ყველა ნებისმიერი არტო მარამარტო ზუიად გამსახურებია. ყველა ქრისტეს მიმდევარი გადის ქრისტეს გზას. სამღვდელოების გაწითლებული ნაწილი. ქაშვეთში ბლინდაჟი რო გააკეთეს და ანაფორია ერთი ორი ანაფორიანი რო გესროდა. ყველა მის დავით ჩვენს გეცოდინო. და მე ერო უფრო მეტიც დღევანდელი საპატრიარქოს შენობა ყოფილი შინაგან საქმეთა შენობა. იქ საწყობში ჯაბაიოსელიანს ძალიან ჩაატაინეს იარაღი და იქ დააწყეს ეხმარებოდნენ. და ზუიად გამსახურდიას გადამხობის შემდეგ შარაფი გადაიხადეს სპეციალურად ვახმაროთ აი ამ ბანკეტი იყო. ჟარგონულს ამას სპეციალურად ვახმარო, იმიტომ რომ ეს იყო შარაფი. აი ეგ რეობა იყო ეს რა. და ამას ესტრებოდნენ წითელი სამუდამოება და ბანდიტური დაჯგუფება. მეორე დღესვე ბამები არ იყო გაციებული, კი. და ეროვნული მოძრაობის ეგრეთ წოდებული მეორე ფრთა, რომელიც უკვე მეორე ფრთას აღარ წარმოადგენდა და მას შემდეგ რაც დაიჭირა კავშირი ანტიეროვნულ ძალებთან. როგორია იყო ეროვნული, ხო? კი. იქ გიორგი ჭანტურია, ირაკლი წერეთელი, ანუ ესენი მიემხრენი მამბუხებულებს. მე შემიძლია მაგაზეც ვისაუბრო. და აი ამას ყველაფერს არქმევენ მრგვალი მაგიდის განხეთქილება. წარმოგიდგენია საზოგადოების რამრავალფეროვანი წარმოადგენლობა შეიტყოს ვიად გამსახურდეს წინაამდე? სად არის მრგვალი მაგიდა? მრგვალი მაგიდის წარმოადგენლები იქ დემოკრატიულ ფრთაში რაღაც ისე არიან, კი, მაგრამ და ახლა მე გავახსენებ ერთ მომენტს კიდე, როდესაც მთავრობის სახლი აიღეს, იქ ავტომატის გასრულს რო აკეთებს ერთ-ერთი თავისუფლების მებრძოლი, ჩვენ გავანთავისუფლეთ საქართველოს. არ არის ეს უმეცრობა? ვისგან გავანთავისუფლეთ საქართველოს? საქართველოს განმათავისუფლებისგან? წარმოვიდგინე რა, პარადოქსი. მართლის მიხილება. საქართველოს გავანთავისუფლეთ საქართველოს განმათავისუფლებისგან და ესეც უნდა ჩავთო რა. სამოქალაქო ომი არ ყოფილა ეს რა. კი, აი ეს იყო სამამულო ომი. იმიტომ რომ ჯერ ერთი იმართებოდა გარეშე ძალებისგან და ამ ამბოხებაში ჩართული იყო სოხნუთი როარი, სიონისტური ორგანიზაცია. მისი წარმომადგენელი იციკ მოშე, თემურ აბრამიშვილი, მე სააკაშვილთან რო იყო მთავრობაში. ესენი ჩართული იყვნენ, გადაბირება ხდებოდა ამათი მხრიდან. აი გოგი ხოშტარია მაგალითად სწორედ სოხნუთის წარმომადგენლების მხრიდან იქნა გადაბირება. ანუ ეს ამბოხება არ ყოფილა რაღაც ლოკალური, ან თუნდაც რუსეთი იყო შემსრულებელი ამ დროს. უფრო შორიდან რაზეც ვისაუბრი, იქიდან მოდის. კი. და სამამულო ომი იყო იმ ხრივ, რომ კიდე მეორე ხრივ, რომ რუსეთის ჯარები იყო ჩართული. რა თქმა უნდა. თბილისის ომშიც იყო ჩართული, როდესაც ორი ბოტიერი აფეთქდა და რუსები 93-ში ბალტინის ჯარები. ანუ როგორ იყო ეს სამოქალაქო? სამოქალაქო ომი ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ ყველას გვახსოვს, ხო, ქუთაისამდე თოფის გაუსვლელად ყვავილები ხდებოდა ხალხი ზვიად გამსახურდეს და საერთოდ არ იყო საზოგადოებაში მის მიმართ დაპირისპირებული რაღაცა ჯგუფები იქ არ გამოჩენილან. ყველა ყვავილებით ხვდებოდა. ანუ პირდაპირ უიარაღო ჩამოვიდა იქამდე და აქ უკვე რო შეხედეს რომ ხელისუფლებას აიღებდა, ხო, თავისუფლად უიარაღოდ, იმიტომ რომ ხალხი მხარს უჭერდა, ზღვა ხალხი. აქ უკვე ჩაერთო ბალტინის ჯარები, უცხო ქვეყნის სამხედრო ძალა. სუსის ტექსზე ვიყავით ჩვენ, გაგზაჩოლოკაშვილის ბატალიონი. როდესაც ბალტინის ჯარმა აგვიარა. იქ მქონდა მე ოფიცრებთან გასაუბრე, მაგრამ დროში ვეტევით თუ არა შემიძლია თქვა. ჯერ აი აქ შეკრებებზე. ანუ იქ სუსის ტექსზე რატო შევედით, არც ეგეც არ ვიცი, შევედით სუსის ტექსზე. იქ იქაურმა ხედრინმა ლოიალურობა გამოგვიცხადა სხვადასხვა. მოვიდნენ თვითონ და ლოიალურები ვართო. და მოგვითა. აი ყველაზე საინტერესო რა არის, იცი? ხო. აი, როდესაც შენ ხო ესწრებოდი ამ ყველაფერს იქ და თუმეტეს ხოშტარიას თანაშემწე იყავი და აი ვინ დავინიკრიბებოდნენ და როდიდან დაიწყო ეს შეკრება და ვის სახში ხდებოდა ეს შეკრებები?
ეს მასში მე ტელევიზიითაც განმოცხადე, რომ შეკრებები ხდებოდა ზურაბ წერეთლის სახლში ბაგებში. მოქანდაკეს. ხო, ხდებოდა სიგუასთან სახლში, სიგუას კაბინეტში ხდებოდა. Ну, садац айс видеода ეს საუბარი როგორ, რანაირად, როგორ უნდა მოვა. Ძირითად ვინდა ვინ იყო? А, ძირითადად აი ვინც დავასახელე მაშინაც, ეს გოგი ხოშტარია, იყო ქარტია 92-ის წარმომადგენლები, ვის თვინც არიან ხო ეგენი? შეკრებებზე აი კონში გასულ კიკიტომთან იყვნენ. მე ეროვნული მოძრაობის ფრთის წარმომადგენლები გიორგი ჭანტურია უმთავრესად, ხო? გიორგი ჭანტურია და ტრაგიკული პიროვნება აღმოჩნდა. რა მე გიორგი ჭანტურიასთან მქონდა საუბარი და მას შემდეგ რაც აღმოჩნდა, რომ ისა რა ქვია, შეონაძე მართავ დაამოს, მეში უნახე და ველაპარაკე რა. საინტერესოა რა საუბარი. მე ასეთი რამე უთხრა, რომ მეთქი ნუ ეხლა რა ხდება მეთქი, ეგეს და ჩვენ ხო გვახსოვს რომ გოგი ხოშტარიაც ჩავიდა მოსკოვში, შეონაძის სანამ სამოხება დაიწყებოდა, სანამ ხო გვახსოვთ ეგ ამბავი. ხო გვახსოვთ ეგ ამბავი, თქვენ და გია ჭანტურიაც ჩავიდა. ეხლა საინტერესო რა არის, კაცო რა აღმოვაჩინე? ეს გოგი ხოშტარი რო ჩამოვიდა, როგორი ისწავიდა, ისე შევანაძესთან იყვნენ, შეხვდნენ და შევანაძეს უთხრა გოგი ხოშტარიას, რომ აი შენ და სიგუა მე რაშუაში ვარ, აი მე თქვენ დაგიჭერთ ხან სხვა რა, მე შენ და სიგუა მომა წაიყვანო საქართველოს ბედი, გამიგე? შევანაძე წარმოიგინე რა. და გიორგი ჭანტური რო ჩამოვიდა, გიორგი ჭანტურიას რა უთხრა ისეთ? მე რა მინდაო კაცო, უკვე ბებერი ვარ რომ მე საქართველოს ხელისუფლებაში რა მინდაო, თქვენ ახალგაზრდებმა უნდა წაიყვანო საქართველოს. ერთის უთხრა, ერთის უთხრა, მაგრამ ერთენი ერთმანეთს ხო არ ეტყვენ, მაგრამ მე ესენი ორივე ამათგან გავიგე. ესენი ერთმანეთს დავაკავშირე და მივხვდი, რომ ცალკე ამათ ატყუებდა, ცალკე ამათ ატყუებდა, გამიგეთ? Ну მე რა, კაცო, მე ხელისუფლებას არავიღებ. Და გიორგი ჭანტურიასაც, გიორგი ჭანტურიას აზრი რა იყო? ჩვენ ზუსტად გამსახურდიას, ჩვენი ძალებით ვერ დავამარცხებთ. ამიტომ ჩვენ უნდა დავამარცხოთ ის შევანაძის დახმარებით. შევანაძე დისკრედიტირებულია. რამოდენიმე ხანში ჩვენ შევანაძეს სად მივაყოლებთ, ანუ და სხვა თუ გაიხსენებ, როდესაც პირველი არჩევნები არაკანონიერი არჩევნები მოვაწყო შევარნაძემ, გია ჭანტურია მონაწილეობა არ მიიღო, ჯერ ჩვენი დრო არ მოსულაო გია ჭანტურიამ თქვა. სარიშვილმა მიიღო მონაწილეობა. და რაღაც მომენტში გია ჭანტურია ზუსტად არ მოხდა 95 წელს, აი სანამ მოკლავდნენ 95 წელს არის, ხო რომ მოკლეს? გონი 95 წელს. აირჩიეს აღმოსავლეთ ევროპის ქრისტიანულ-დემოკრატიული კავშირის თავმჯდომარედ. ანუ ძალიან წინწაიწია. და გია ჭანტურია რო ფიქრობდა, ტრაგიკული პიროვნება მეთქი რატომ ამბობ? ეროვნული ის ჰქონდა, მაგრამ ამ პარტიას ჰქონდა, გამიგე, აი ამბიცია ჰქონდა და ვერ დააცადა სვიეთ გამსახურდეს. მოკლედ ეს ქართული პრომეთეულის იმპულსი გამოვლინდა. როდესაც არაცლი ერთმანეთს იქ როგორც კომერა პოსტავს ხო გველი შაპის მარშლებიან ამოსული იმივი დაგვარებს ერთმანეთსო პერიოდ და მე თვითონ იმარჯვებს. ხო და ვე არ დააცალა, გაიგე, უნდა და მალევე აიღო ხელისუფლება და გამიგეთ რა შეასაქმე და როი ფიქრა ის რომ ამას გავაკეთებ, ეგ შევანაძეს უკვე ნაფიქრი ქონდა, მიხვდით რა შეასაქმე. იმიტომ რომ შევანაძეს ეს გათვლილი ქონდა. როდესაც გიორგი ჭანტურია აირჩიეს, რაც ვთქვი, აღმოსავლეთ ევროპის ქრისტიანულ-დემოკრატიული კავშირის ფრთის თავმჯდომარედ და გამოაცხადა, რომ აი ჩვენ მოვდივართ პოლიტიკაში. გიორგი ჭანტურიამ ეს როგორც კი აირჩიეს, გამოაცხადა, რომ ჩვენ მოვდივართ არჩევნებში მიიღოთ მონაწილეობა. ერთ კვირაში მოკლა შევანაძე. ანუ გითხრაში ეს. აი ამიტომ არის ტრაგიკული პიროვნება. და მე ვის ძღოლსაც ვიცნობდი აბრამიას, რომელიც წინა დღეს ჩემთან იყო სტუმრად სხვათა შორის სანამ მოკლავდნენ. ხო. აი ესეთ რაღაცებს ჩადიოდა შევანაძე, მიხვდით რა შეასაქმე? აი გადაბირებები როგორ ხდებოდა, ხო ხედავთ, აი ამბიციებზე მოქმედება ხდებოდა. შევანაძე ყოველას პირდებოდა, რომ მე რაშუაში ვარ, კაცო, მე თქვენ მოგეხმარებით რა გადატრიალებაში და მე ხელისუფლები თქვენ გახდებით. მეტრაშია საქმე, სიგუასთან და იმასთანაც ხოშტერიასთანაც ეგრე გააკეთა. გიორგი ჭანტურიასთანაც იგივე გააკეთა, რომ თქვენ ახალგაზრდებს დაგითმობთ ყველა. ანუ ძირითადად რას ამობდა, აი რა გვინდაო, რას ამობდნენ გოგი? Ну, რომ რას აბრალებდნენ, ხო გახსოვთ, რომ დემოკრატი არ არის. ზუსტად გამსახურდი. ზუსტად გამსახურდი არ იყო დემოკრატი და ესენი იყვნენ დემოკრატები, რომლებიც იერარქიით ჩამოაგდეს. და ზუსტად გამსახურდიან ამ დროს შეიარაღებულ გასწორებაზე უარი თქვა სხვათა შორის. ჩვენ შევთავაზეთ კიტოვანი
ჯერ ჩამნაბადაზე იყო 400 კაცით, მერე მას ჩამოცილდა ის ძირითადი ჯგუფი, რომლებიც უბრალოდ გვარდიელები იყვნენ და მოტყუებით გაიყვანა და ავიდა თბილისის ზღვაზე 60 კაცით. მეტი აღარ ყავდა. Და ჩვენს ბატონს ვიარ გამსახურდიას, მე ყოველთვის ესე ვიხსენებს, ვიარ გამსახურდიას. ბატონს ვიარ გამსახურდიას, შევთავაზეთ, რომ განაცხადეთ თქვენ, რომ ვართ რაღაც ძალები, რომლებიც არ გემორჩილებით, შეიძლება ხო ქონდა ჩვენაც. Da, çöğün davart kap, stangit kap da. Da çöğün davart kap, tam zarlas. Ama git, uvar et kap. Manam de, tu sayın teres uvar, uç, Jabai Yoseliyan'ı sambavze. Uysaç, tengo managazı mokles, çerki de u, suyadi, helüç plebaşı yarık, o filarmoni yaşı, fedriyon evi. Okey. Maşin, tamo iç, dadgat listeslik, şey, sakit kiri, Jabai Yoseliyan'ı likvidaciye monktar iku. İmitoro, es katsı, zarım, trolat ikse u, daşkarat, ho? სვანების ჯგუფი იყო შეერაღებული და ჩვენ შეერაღებული ჯგუფი ვიყავით ქაქუცა ჩოლოყაშვილის საზოგადოება და ერთმანეთთან კავშირი ქონდა და ამათგან კონკრეტულად პიროვნებასაც დავასახელებ იმიტომ რომ გარდაცვლილია ჩემი მეგობარი მათნაფიცი მამუკავეზდენი მოვიდა და მითხრა ნუ აი გვაქვს შესაბამისი აი რას ვინტოვკას რომ იმას რომ ეძახიან სნაიპერსკი ვინტოვკას აი არც სნაიპერული ვინტოვკა ვთქვათ ხო და შეგვიძლია ეს, მაგრამ როგორ გავაკეთოთ ეგ კაცო იქნება ზუიად გამსახურდი არ არის თანახმა. მე მაშინ ვუთხარი, მოდი ავიღოთ რა ჩვენ თავზე, არ არის საჭირო ბატონო გამსახურდი. არა, მოდი წადიო და დაელაპარაკეო. შე, ხო იცნობ ხო? ბატონო ზუიად გამსახურდი შევხვდი, ძალიან სერიოზული საქმე მოგ ბატონო ზუიად, ჩავედით იქ დარბაზი რო არის, კოლხურ კოშკის ქვემოთ, ხო, ქვედა სართულზე. ხო. სასპორტული დარბაზი იყო, მე რე გაკეთებული. Ну, утхари, ну, метки эсети, эсети амбавия да შეგვიძლია რომ მოვახდინოთ ჯაბა იოსელიანის ლიკვიდაცია. Уარი თქვა, ეგ ტერორისტული აქტია, ჩვენ ტერორისტებს ვერ წავალთ. Ас არ შეიძლება. Მიხვდით რა შეიძლება? Ამხელა ქრისტიანი იყო. Ხო, და აბრალები, ну, დემოკრატი არ იყო. Кай, გესმით, კიდევანის ლიკვიდაციაზეც უარი თქვა. ყველაფერზე, აი ამ ძალადობაზე უარს ამბობდა ადამიანი. ყავლები ვესროლოთ, გახსოვს ის ფრაზა? კი, კი. წარმოგიდგენია და ამ კაცს აბრალებდნენ ისინი. და მე ხო, რომ გამოვედი, რომ შევხვდი მე უთხარი უარი თქვა მეთქი რა, ზვიად განსახული ბატონმა ზვიად მომეთქი. და ახლა მეუბნებია რომ მოდი ეხა ჩვენ თავზე მე უთხარი როგორ ძმაო, ჩვენ მე ვიყავი უკვე ამ ადამიანთან, მე ამ ადამიანის სიტყვას პატივს ვცემ და თუ ჩვენ გვინდოდა რომ ჩვენ თავზე აგვეყო, მე ხო მე უთხარი მაგ საქმეში აღარა ვარ. ხო და არ ვიცი მე სწორი გავაკეთე, არასწორი გავაკეთე, მაგრამ აი ესეთი რაღაცა მოხდა და ამაზე ზვიად გამსახურდია მოარ თქვა, ის არ მიდიოდა ტერორისტგზით. ის მიდიოდა მშვიდობიანი გზით. მიხვდით? აბრალებინო დემოკრატი არისო. თქვენ თუ ქონდათ სოსო ხოშტარიასთან აი შელაპარაკება, აი რომ პირდაპირ შევარნაძეს რომ როგორ მოხდა ეგ ამბავი, ეხა მე გეტყვით თქვენ. აი როდესაც ეს ამბავი ნელ-ნელა გაიერკვა, ხო მე ხო მხარი დაუჭირე ამბოხებას. Ну, იქ ჩემზე იმ ახალგაზრდა ვიყავი, იმოქმედეს აი ზვიადმა, მაგრამ ესკენა აი ზვიადმა. Ну, მოკლედ სისუსტე გამოვიჭა, ღვთისნება, ხო იცი, ყველაფერზე რა. Ну, თქვათ იქ მოხედრილიყავი და ჩემი თვალი თქვენახა ეს ყველაფერი. ხო. და ჩემი ყურით მომესმინე, რასაკეთებდნენ ეს. Да, მოკლედ ჩვენ რო გადავედით ამ ამბოხებულების ხარეს, მე რო დააწერე საკრიტიკო წერილი საქართველოს რესპუბლიკა, ერთა საქართველოს რესპუბლიკაში, არა საქართველოს თბილისი გაზეთ თბილისი. არა. საქართველოს სახელმწიფო ის იყო გარეთ საქართველოსში მოკლედ რა, ოპოზიციურ გაზეთში, ზვიადისადმი ოპოზიციურ გაზეთში დავწერე წერილი, ზვიად გამსახურდიას წინააღმდეგ. საქართველო ერქვა თუ რაღაცა, მოკლედ აღარ მახსოვს ზუსტად. მე შენახული მაქვს ის სტატია, შავი ფურცელი დავარქვი იმას. Და უკვე ზა, ესე იგი, ნდობა ძალიან დიდი ნდობა მქონა. Ам амбухებულებს შორის, ну, ისეთი ნდობა მქონდა, რომ იარაღიც შევდიოდი კიტოვანთანაც, იგუასთანაც, ყველგან რა. ფაქტიურად მე როგორ ნელ-ნელა გაიხსნა პირეს ეს. Ану, მე ნელ-ნელა ამოთქვეს. მე გაიყვა, რომ თურმე სიგუა და ხოშტარია წაიყვანენ საქართველოს საქმეს უკეთესად, ვიდრე ზვიად გამსახურდია. იმიტომ რომ უფრო დემოკრატები არიან, დასავლეთს უჭერენ ხარს, ევრო გაერთიანებას უჭერენ ხარს. ესეთი ნარატივიც იყო, რომ ბუშმა გახსოვთ გახსოვს იქ იმაში უკრაინაში რო განაცხადა რომ საბჭოთა კავშირი არ უნდა დაიშალოს. კი, კი. რა თქმა უნდა იმას საცალკე ნაჭერი ტორტები ერთიანად უნდა და რომ გადაიყლება საბჭოთა კავშირი.
აღარაც ყოვდათ უკვე ამერიკელებს საბჭოთა კავშირში. ამაზე დალაპარაკებული იყო უკაშევარნაძეც. ხო, რა თქმა უნდა. Და ამიტომ ეს საქართველოს დამოუკიდებლად პერში გაეჭირა ამ ძალებს, კაცო, ამ ანტიერომულ ძალებს, ანტიქრისტიანულს ვიტყვიმე, მსოფლიო ანტიქრისტიანული ძალები. სიონისტურ მასონური ძალები, რომლებიც ცდილობენ ერთიანი პლანეტარული სახელმწიფოს შექმნას და ამ პლანეტარულ სახელმწიფოზე წარსაწმენდელის ძის გაბატონებას. აი ეს არის თავური გეგმა. რაზეც რისკენაც მივიდა, მსოფლიო მთავრობის შექმნით, სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების შექმნით და ასე შემდეგ. ეგ კიდე უკვე სხვა თემაა სალაპარაკო და შევარნაძე ამ პროცესში იყო ჩართული. Da amprosesis ken armi ciprulli puli shemotana da kontroli tel masebze sa qualaferze kontroli politikuri kontroli ekonomikuri kontroli moraluri kontroli miqvita ghi aranari ghirebulebebi faseulobebi kristianuli aranari eronuli ghirebulebebi gideben shen ekhla ras uke rasaketeben gideben amas ai shen igep am demokratias principshe es demokratia ar aris er tirania ai demokratiuli faseulobebi romelis moigonis marts იბატონო. ის ალბათ ის კლასიკური დემოკრატები ვიციკნენ. შუმერები, შუმერეთში შეიქმნა სხვადასხვა პირველი დემოკრატიული სახელმწიფო იყო შუმერში და არა საბერძნეთში. იგივე ის ბერძენი დემოკრატები ალბათ საფლავში ტრიალებენ ამათ დემოკრატიას რო უყურებენ. აი დემოკრატია ამათ დემოკრატია რა არის? ჩვენ ღირებულებებს მიიღებ დემოკრატი ხარ, გიჭერ ხარ. არ მიიღებ ტირანი ხარ. უნდა გაგანადგუროთ. უნდა ჩამოგაგდოთ ხელისუფლებიდან, იმიტომ რომ ჩვენ დემოკრატიას არ ეთანხმები. სინამდვილეში ეს დემოკრატია არ არის, ეს არის ტირანია. Და ამ დროს პირიქით მართლის ფხილება ხდება. იქით ეუნებიან, შენ ხარ ტირანი და უნდა ჩამოგაგდოთ. კარგი, როგორმე ეხლა ჩვენ აი ამ თემას დაახლოებით 10-12 წუთში უნდა ჩავეტიოთ და შემდეგ ბოლოს 1-10 წუთი მოვიტოვოთ უკრაინაში ეთნიკურად ქართველი პოლიციელმა რომ მოკლა. კი ბატონო. საგზაო შემთხვევის გამო ჯუმბერში გაგავაზე. კი ბატონო, დიდი აჟიოტაჟი ამაზე ცათეხილი და აი მაშინ დასამთავრებლად მე მოვიყვან ილია მეორე მე დიდ პატრიარქს ჩემ ჩვენს პატრიარქს მან ბევრი რამე გააკეთა საქართველოს ეკლესია გამოიყვანა ეკუმენისტური საბჭოდან მერვე მსოფლიო კრება ჩაშალა 2011-12 წელს და ასე შემდეგ და მას ყავს მოწამეობრივად აღსრულებული ერისკაცება შერაცკული აღიარებული უფრო სწორედ მე რა მის და ზვიადიც. ხო, მაგრამ ერთი წუთი, არა, მოიცადე. მოდი, არ განვარცოთ ეგ თემა. მოდი მივიყვეთ ამას. 1999 წლის 21 ოქტომბერი, მერაბ კოსტავას დაკრძალვის დღე. რას ამობს ილია მეორე? დღეს მთელი ქართველი ერი ემშვიდობა თავის საყვარელ შვილს, მერაბ კოსტავას, ადამიანს, რომელმაც მთელი თავის სიცოცხლე მოწამეობრივად განლო და მოწამეობრივად აღესრულა. დღეს ზეციურ საქართველოში აღდგომა და ამაღლებაა მისი. აღიარა მოწამეობრივად. კი ბატონო. აცალე, ეხლა კიდე რა ხდება? 2006 წელი 11 მარტი. ზვიად გამსახურდიეს დაკრძალვის დღეს გადახდილი პანაშვიდი. პანაშვიდი გადაიხადა პატრიარქმა ილიამ მეორემ. რით არა რა თქვა ამით? ზვიად გამსახურდიეს თავი არ მოუკლავს. თავის კვლელებს არ უხდიან პანაშვიდს. კი ბატონო. და რას ამბობს? ზვიად გამსახურდია იყო ერისკაცი, რომელმაც მეტად მძიმე ჯვარი ზიდა მიწერ ცხოვრებაში. მიიძავს მეტად ძიმე ჯვარს მიწერ ცხოვრებაში. ჩვენ რიგით ქრისტიანები ვზიდავთ რიგით ჯვარს. ძიმე ჯვარს ზიდავენ მოწამეები. მაგრამ აი ეხლა და დროა სიტყვა საქმედ იქცეს არა? იაკობ მოციქული რას ამბობს? სარწმუნოება თვინი საქმეთასთან მკვდარ არის. დრო დადგა. შევარნაძე საცხო გუთხას ვეთი ცხოვრში რომ ღმერთმა არ გამოიწვია ძიმე ჯვარიო. არა, აი დავეთ ახლა. არა, იმიტომ რომ ეს უკვე სხვა თემაზე, თუ გინდა მაგ თემაზე ცალკე შევეკრიბოთ. ხო, კი ბატონო. წმინდა ილია, წმინდა ილია მართლის წმინდანად შერაცხოს დასჭირდა 80 წელი. 30 წელი გასული მერაბ კოსტავას და 33 წელი მერაბ კოსტავას კვლელობიდან. კი ბატონო. კიდე რამდენი ხანი მოველოდოთ, ხო? ეხლა უყურე რა. წმინდა ილია მართალი რომ შერაცხეს წმინდანად, ეს მოხდა 1987 წლის ივლისში. 12 წლის ქვემონი ზუსტად არ მახსოვს. ეროვნული მოძრაობის აღმავლობა დაიწყო ეგრევე. წამოვიდა ტალღა. რატო? ქართველ ერში მოხდა ცნობიერებრივი ზრა. ამ საქმეში ერთად იყვნენ ილია მეორე, ზვიად გამსახურდი და მერაბ კოსტავა. ერთად გააკეთეს ეს საქმე. ერთად გააკეთეს. მოხდა ზრა და ამან მოიტანა დამოუკიდებლობა. ახლა ეს რას მოიტანს ცი ზვიად გამსახურდი? მარტო ღვთის წინაშე და ერის წინაშე სამართლიანობის ადგენა კი არ იქნება.
რაგმატულადაც გამართლებულია. რატო იცი აი ამ მიძინებულ ხა ესა ადამიანებს რომლებიც მოატყუეს რომ სვიად გამსახურდია ეს იყო ის იყო გამოაღვიძებს და ანახებს ვინ იყო სვიად გამსახურდია. გამიგეთ? და სტიმულს მისცემს რომ აი ეს მოწამეობრივად აღსრულებული კაცი კი არ იქნა დავიწყებული. ეს ორი ადამიანი ვერაფერსტავა და სვიად გამსახურდია რომლებმაც გამოაღვიძეს ქართველებში ეროვნული ცნობიერება ესენი დავიწყებულ კი არ იქნა. არამედ მათ ღირსეული შეფასება მიეცათ. ეს მოიტანს ეროვნულ აღმავლობას პრაგმატული მხრივ. მარტო სულიერ ზნეობრივის კი არ იქნება. აი ეს ეროვნული მხნეობის, ეროვნული ახოვანების აღმავლობა მოხდება. მაგით როგორც მოხდა ეს 97 და 91 წლამდე და მივიღებ დამოუკიდებლობა ამის შედეგად. ესეც ერთ-ერთი ფაქტორია. ეხლა თქვენ რაღაცა თქვი რომ რაზე უკრაინაში. მაგ თემას შევეხებით. Ну, გამოდის ახლა დღეს უყურეთ ჩვენ რომ გოგი ხოშტარია და ესენი თვითონ რუსეთის მოწინააღმდეგეები არიან, დასავლეთის მომხრეები და ამ დროს იმ მომენტში, როდესაც ხო ეროვნული მთავრობა ყველანაირი ბრძოდა რომ საბჭოთა კავშირის შემადგენლობიდან გამოსულიყო და გამოვიდა კიდეც, ეს მოსკოვში დადიოდა ჩეკას აი ამ ხელო უზარმაზარ პიროვნებას. ხო შევარნაძე საგარეო საქმეთა მინისტრი აღარ იყო, მაგრამ ახლა ამხელა სპეციალურად გადადგა. ხო, ამხელა გენერალი და აგმის რა ქვია გაგებს და შევარნაძე დიდი ფიგურასთან ვისთან ჩავიდნენ ახლა ამაზე ძიმე საქმე რა უნდა ყოფილიყო. ჩადიხარ კრემლში მაოხრებელთან და პირდაპირ რუსეთთან გაკავშირდი, ხო? პირდაპირ რუსეთთან კონოთ კავშირი. კრემლთან პირდაპირ კავშირი, კრემლთან და ეს კაცი და მაგიშიშვილი ახლა დღეს თვითონ რუსეთის დაუძინებლები ტრებიერენ თან კოლოსალურ თანხებს იღებენ ისე ვიქიდან. გოგი ხოშტერიას რა აქვს ჩემთვის ნათქვამი? საქართველოს არ უნდა ზუსტად სიტყვებს ვერ გავიხსენე, მაგრამ აზრი იგი იყო. საქართველოს არ უნდა გამოვიდეს საბჭოთა კავშირიდან, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი მთლიანად უნდა შევიდეს ევროსაბჭოში. ხდებით რა ხდება? Ну ეს ადამიანები ვინ იყვნენ, იცით? აი პავლემ მოციქულს აქვს ეგეთი რაღაცა. ეგენი არასოდეს არ ყოფილან ჩვენი ძმებიო, შემოყარულები იყვნენო. არასოდეს არ ყოფილან ძმობას გვეფიცებოდნენო. ეროვნულ მოძრაობას მიიწმასნილი ადამიანები იყვნენ. რა თქმა უნდა. სულად გამსახურდიამ როგორ ვერ გაარჩიაო, როგორ უნდა გავარჩიო მე, ვიღაცა მოვიდა, ვინღაც მოვიდა და მეუბნება რომ მე ეროვნული ვარ. სულად გამსახურდიას ხო არ ქონდა, თქვა რენგენზე ხო ვერ გააშვით არა? ხო. და უკვე მე რასი ფიქრობდა რომ ის ხალხი ვინ სულად გამსახურდიამ თავისი აღაზევა, ხო? იქიტოს გვარდიის უფროსობა, აგ გოგი ხოშტარიას საგარეო საქმეთა მინისტრობა, რომ დახარბდებოდნენ რაღაც პატრონ მოყარეობას. დააპირებდნენ გადაებიჯებინათ მისთვის. მაგას ვერავინ ვერ გათვლის, კაცო, ღალატი რამდენი მომხდარა საქართველოში. ჩემოსოსო, აი ძალიან დიდი დაპირისპირება ახლა საქართველოში, აი ყველაფერი რაც მოხდება ფაქტი, პირდაპირ აი იქით ოცნების მომხრეები, აქეთ ნაციონალურ მოძრაობაში ეს ლიბერალური თა აბსოლუტურად აი რაღაცა საშინელი დაპირისპირებაშია. და ეროვნული ხალხი თუ თავის აზრს გამოთქვამს, ესე იგი თუ ერთი მხარეს მოგივიდა ისე რომ ამორში რომელიღაცა ხო შეიძლება ამ მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით ერთ-ერთი მართალი იყოს. თუ იმის ხარეს იყვი ოცნებში ხარ, თუნდაც ეს ხარეს ეხლა ისეთი მძიმე შემთხვევა მოხდა, ხო? ეთნიკურად ქართველი ეს ჯუმბეს სილაგავა, ძალიან ბევრ ვიდეოებს უყურენე. დნეპრში საგზაო შემთხვევა პოლიციამ რო დახვრიტა. ხო, ნუ იყო სიჩქარის გადაჭარბება, რაღაცა გააჩერა პოლიციამ. ეხლა უკრაინის პოლიცია ძალიან კარგად ვიცნობ, ნაყოფი ვარ და ვიცი, ფულზე გაწუწებული ძალიან მაგარი მეხთამეები არიან. სააკაშვილს როგორი პოლიცია ყავდა? ტერორისტული პოლიცია ყავდა? ყავდა ქუჩაში ხვრეტდნენ. ტერორისტული პოლიცია ყავს ზელენსკისაც რა. ზუსტად გავს. აი იმიტომ უჭერენ ხარს. ხო, რა თქმა უნდა, ერთი რეჟიმი არის. ნაცმოძრაობა არის ცრუნაცმოძრაობა. გავიგე სოსო და ეს არის ერთი რეჟიმი, ერთი ისახავს მაღალიდანაც რეჟისორი გარედან ამ ხალხს. ეხლა აქ რაზეა საქმე უყურეთ? ეს ხალხი სოციალურ ქსელში პირდაპირ წერენ, რომ დიახაც პოლიციელი სწორად მოიქცა, უნდა დაეხვრიტა. გეტყვით, რატო აკეთებენ მაგას? ხო. აი ახლა. აი მოკლედ მითხარით, რომ მინდა კარგად ჩავეტიო ამ თემაში. მო ეგრევე ახლავე გეტყვით.
ნაციონალური მოძრაობა შეიქმნა, აი უბრალოდ რა ძირს მოძებნი. ნაციონალური მოძრაობა თავიდან რა ერქვა? ახალი ნაციონალური მოძრაობა საქართველოს გადასარჩენად. Და რის შემდეგ შეიქმნა? როდესაც ბუშმა განაცხადა საქართველოში უნდა მოვიდნენ პატრიოტული ძალები დასავლეთის ორიენტაციით. Ხო ეს ნუ აბსურდია რა. Patriotul ძალები არ შეიძლება დასავლეთის ორიენტაციის იყოს, ან რუსეთის, ან ჩინეთის, უნდა დასავლეთი პატრიოტულ ძალა უნდა იყოს ქართული ორიენტაციის, ან ზოგადად კავკასიურის. Აქ ახლა შევნადაზე მინიშნება იყო, რომ შენ უკვე უნდა დაუთმამ ახალგაზრდებს გზა. Მაგრამ ეს ახალგაზრდები ვერ მოვლენ, თუ შენი მხარდაჭერები იქნებიან, ამიტომ უნდა დაგიპირისპირდნენ. ხვდებით აი მარდების რევოლუციის ფალსიფიკაცია რა მოხდა? კი. Ანუ ამათ გამოაცხადეს ახალი ნაციონალური მოძრაობა, მე იქ შეხვედრაც მქონდა სააკაშვილთან. Ну, тут რომ აქვს მაგასაც მოყვები. А, მოკლედ ცოტა. Хо, ай, ესე იგი, машин ხო გახსოვთ, რომ სვიაძიძიგურმა შექმნა ეროვნულ ძალთა გაერთიანება. ჩვენ ვიყავით ქაუსა ჩოლოყაშვილის საზოგადოება იქ გაერთიანებული. На სააკაშვილმა რომ გამოაცხადა ეს მოძრაობა, უნდა დავსწრებოდით ამ ხო, მაგის შეხვედრას ერთ-ერთ საზოგადოებრივს. სვიაძიძიგურმა მითხრა, რომ მე ვერ მივდივარ და მეწავედი. Და მე ვკითხე მაშინ, აი თქვენ ბატონო მიშა, თქვენ რომ გამოაცხადეთ ახალი ნაციონალური მოძრაობა, ეს რას ნიშნავს? ეროვნულ მოძრაობას შეა საქართველოს მას შემდეგ, რაც ვარსებობთ. თარგამოსი რაც შემოვიდა 5000 წლის უკან საქართველოში, იმის მერე გვიწევს ბრძოლა ეროვნული მოძრაობა მიგერებს იმის შემდეგ. რაც ქრისტიანობა მივიდგეთ, იმის შემდეგ ეროვნული მოძრაობა გახდა ქრისტიანული ეროვნული მოძრაობა. თქვენ რა ახალ ეროვნულ მოძრაობას აცხადებთ? მიხვდი რა ახალ ნაციონალურ მოძრაობაზეა მოძნა საუბარი. მოკლედ სულ ხო, აი ახლა გითხრა, გითხრა. ახლა ესენი მოდიან ხელისუფლებაში ამ ნარატივით. რომ ესენი არიან ახალი ნაციონალური მოძრაობა. ანუ ამით მოატყუეს ქართული საზოგადოება. ბატონო. რა ბრა აღმოჩნდა? ამათ ნაციონალობასთან არანაირი კავშირი არ აქვს. ესენი არიან ტერორისტები. პოლიციური რეჟიმი გაგრძელდა. შეორნაძის ერთ-ერთ წერილში რა დავწერე, იცი? ეს სააკაშვილის ინაუგურაცია კი არის მომეთქი. შევანაძის რეინკარნაცია მოხდა მეთქი. კი ბატონო. ეგ მოხდა. ანუ ეს რეჟიმი, სააკაშვილის რეჟიმი და ნაცმოძრაობა, ეს არის ტერორისტული ორგანიზაცია. კი ბატონო. ამიტომ ისინი უჭერენ ხარს იმ ტერორისტულ მოქმედებს, რაც განხორციელდა იმ პოლიციის მხრიდან. ხო, ეხლა მე მინდა რომ აი დაწერლებით მოკლედ თქვა, უყურე ყველა ვიდეოს და ნახოთ ჩანს რომ ეს ქალი ფეხძიმეთ არის ახალგაზრდა ქალი. გადმოიყვანეს მანქანი და ნეუბნება რომ ფეხძიმეთო რომ მაგრამ არ იმაშვებიან მაინც ფეხებით გადმოიტრიეს ძირს ძირს ფეხებით ფეხქვეშ გაიგდეს კაცო ფეხძიმე ქალი ტერორისტი არადა საგზაო დარღვევა იყო ხო მოძრაობის წესების დარღვევა სიჩქარეზე დაჭარბა მეტი ხო არაფერია არაფერი არ იყო ეს არის ადმინისტრაციული დარღვევა ჩვენი კანონმდებლობითაც უკრაინის კანონმდებლობითაც ეხლა იქ დგება ოქმი და ამაზე მე იქნება ადმინისტრაციული საჯელი. მაგრამ როდესაც არის მორჩილება, როდესაც არის მორჩილება, იქ მეორე ოქმი დგება და ესენი ვარდებული იყვნენ გამოეძახებინათ, დამატებით ეკიპაჟები, ეს დაეკავებინათ, გადაეყვანათ იზოლატორში. იქაც ადმინისტრაციული საჯელია სასამართლო გამოიმართებოდა და ამით დამთავრდებოდა. მაგრამ მოათ რა გააკეთეს უყურე ამათ ხო უტარდება ტრენინგები კაცო პირდაპირ იარაღზე რომ გადადიხარ და ჯერ გამართლებელიც არ უსროლია ხო უყურე არ უსროლია ჯერ ერთ-ერთი იარაღიც არ თქონია უარ იარაღი არ ქონდა და პირდაპირ ბავშვების თავზე ცირეწოვანი ბავშვების თავზე დაუხრიტეს мама ზურგიდან თანაც თანაც ზურგიდან არის ნასროლი როგორი წინააღმდეგობა ახლა ეს ხო ამათ ახლა ამათ ეკიპირება შედის ელექტროშოკი რა ქვია იმას გაზი ხუთავი გაზი და 1000 რაღაცაა ხო იგი ხელკეთილი ეგ არის საზოგადოების დაშინების მეთოდი რასაც ანახორციელებდა სააკაშვილის რეჟიმი. ხო იარაღზე მიდგება საქმე რომ ან შეიარაღებული ან რაღაცა და უნდა მაშინ შეიძლება ორჯერ უნდა ისროლოს გამართლებელი რომ შესაძლოა მესროლო. არაფერი არ ყოფილა პირდაპირ დამიზნებით კაც ზურგიდან ეს რა დახვრიტეს. რისგულისთვის რა ქვია დაარღვია მოძრაობის წესები. ესენ განან ეხლა დაამართლებენ უფრო ადრეც უნდა დაეხურიტა და ეს არის ფაშიზმი. აი რეიგანი რომ მიზახდა რომ თუ ოდესმე ფაშიზმი მომავალი მოა ლიბერალიზმის ლიბერტალიანური დემოკრატია არის. ხო და ეხლა წარმოგიდგენია შენ ეს ხალხი რომელიც ამას ამართლებს ესენი არც მართმადებლები არ არიან. არ ვიცი რანაირი ქართველები არიან. რა დონეზე მიიყვანა ამ თავარმა არხმა პირველ ამ ლიბერალურ მარხებმა წარმოიდგინე შენ ეხლა სოსო აქ რომ ქართულ პოლიციელს მოეკრა უკრაინელი. მთელი სოფლიო თავდაგესხმებოდა და ესენი 24 საათი ტელევიზიები ჩართული იქნებოდა ამ თემაზე.
შეტევა შეტევაზე იქნებოდა და ეხლა თვითონ რო არგვევენ ამ წესებს ყოველდღე იცი შენ როგორი მოძრაობა წარმოიშ ხო ხო რამდენჯერ იქნებოდნენ დახვრეტილები გაწოცხლება რო შეიძლებოდეს ხო რამდენჯერ საქართველოს პოლიცია საბედნიეროდ ამას აღარ ჩადის დღეს ხლა არავინ არ არის ამათი მაქებარის, ხო? მე ვერ ვიქნები ამათი მაქებარის საერთოდ ქართული ოცნების, მაგრამ უკეთესობა მაგრამ მდგომარეობაში ის ფაშიზმი არ არის და ფაშიზმს იცი რა არის, ეს ხელისუფლება ეროვნული არ არის, მაგრამ მასში არიან ეროვნული ცნობერების მატარებელი პიროვნება, მე პირდაპირ გინდა ის დამიძახონ, ქოცი და რაც უნდა ის დამიძახონ, მე უბრალოდ რას ვამბობ. მე როგორც კანონიერი ხელისუფლების მომხრე პიროვნება, მე არ ცნობ ამ ხელისუფლების კანონიერებას. Da artılıyor mesela ironuyla filozofluyor. Magram maşşı arayan ironuyla çok verilmiş vatandaş bir piyano ne bebi. Da nasıl mızra o baş? Ege tiram ya arar sebops. Arar şov cirmam. Piyano ne be arar sebops? İki ironuyla çok verilmiş vatandaş. Cirmam da dani şeklesi darbe ve hukuk sosu daga aketes. Ekla okuri get bu irtra gazas. Esen iko libertalian ele bi arayan. Win arayan libertalian ele bi sayrto. Sayrto tra mızra o baş. Libertalian ule mızra o baş. İko piyano libertalian ele bi romle bi. Bu yüzden filozofluyor başı yok ne niye kombinele bi. საფრანგეთში 1793 წელს რა გააკეთეს? მოვიდნენ დემოკრატიის სახელით სოციალური მდგომარეობის პიროვნული თავისუფლების სახელით. გელი მარტო გელიოტინით 35000 ფრანგი გაწყვიტეს. და პროცენტულად რო შევადაროთ დღევანდელი მოსახლეობა და ისე გამოდის რომ 9.5 მილიონი გაწყვიტეს. ხო და აი ხა უყურე ვინ არიან ესენი? ვინ არიან ესენი? ესენი არიან კომუნისტები ვინ იყვნენ? კომუნისტები იყვნენ ამ იაკობინელების იდეოლოგიური გამგზელებლები. Da ეს ლიბერალური ძალები არიან იმ იაკობინელების იდეოლოგიური გამგზელებლები. ესენი საუბრობენ პიროვნულ თავისუფლებაზე და სოციალურ სამართლიანობაზე. სინამდვილეში რომ მოვიდნენ ხელისუფლებაში ნაცმოძრაობა, ყოველგვარი პიროვნული თავისუფლება ჩაიხშო, შევანაძესთან რაც იყო შევანაძესთან პიროვნული თავისუფლება და ყოველგვარი სოციალური სამართლიანობა ჩაიხშო და გადავიდნენ ტერორზე. Imito uçerin im terörs mkhars. Gavalge, magram ukure amati standarti kho aris vitom evropuli standartebi, mahali standartebi. Ekhla tvat chven katsma romelmats tu tsolma ravi romeli is da sajestan dargvia sagzao mozdraobis tsesevi adgilze dakhrites. Imito ro teroristebi ari da kho geunebi. Gavige, mara es ari evropuli standarti. Chven kho una vamkhilot esen. Do meri vamkhilot, meti ravknat. Es ara es saertot aranairi standarti ara. ეს არის ტერორისტული სტანდარტი, რასაც ისინი ახორციელებენ. ჩვენ მაგაზე ხო გიკითხარი, ეს არის ლიბერტარიანული მოძრაობა არის, ეს არის ტერორისტული მოძრაობა ფაქტიურად, გამიგე? აი ახლა ხან საფრანგეთში იყო საპენსიო ამებთან დაკავშირებით რა მასობრივი გამოსვლები. მე ბატონო. თო ათასობით ადამიანი დაიჭირეს და არაფერი, ეგ არის დემოკრატია? დემოკრატიის პრინციპი რა არის? ხალხის უმრავლესობა წყვეტავს, ხო? მე ბატონო. ანუ დემოკრატია ეს არის შირმა. იბოთ დემოკრატია არ არსებობს. დემოკრატია არსებობდა ხო გეუბნები შუმერში, სადაც ორპარტიული სისტემა იყო 7000 წლის უკან. საბერძნეთს რომ მიაწერენ, არა ბატონო, შუმერში იყო ორპარტიული სისტემა. და მე იყო ხეთებს გქონდათ ფანქუ ერქვა და მეც დღევანდელ დემოკრატიას, რომელიც ძალადობაზეა, ხო გეუბნები, აი დღევანდელი დემოკრატია როგორია? ხო. მემორჩილები? აი ჩემი ანი ხარ. აჰა. ჩერჩილმა რა თქვა? რომელიცაც ჩილეს დიქტატორზე თქვა, მე მგონი. ის ნაძირალაა, მაგრამ ჩვენი ნაძირალაა. ხო, ჩვენი ნაძირალაო, კი. ის დაპალი ვაშლე, მაგრამ ჩვენი ვაშლის ხიდან არის ჩამოვარდნილი. კი ბატონო. ანუ ის დემოკრატია, რომელსაც დღეს ლიბერტარიანული ძალები საქართველოს ხადაგებენ, ეგ დემოკრატია არ არის. ეგ არის ტირანია. ეგ არის აი შევანაძის დემოკრატიას რა დავარქვი, რა შეგვიძლია დავარქვათ? შევანაძის ხალხის ხალხის ხელისუფლება ხო არის დემოკრატია? შევანაძის ხალხის ხელისუფლება. ხო, ეხლა სააკაშვილის დემოკრატია იყო, სააკაშვილი. ხო, სამოქალაქო ომი, იმიტომ აწყობდათ, რომ რაღაც გამართლება მოეძებნათ. სამოქალაქო ომი არა. სამოქალაქო ომი როგორ უნდა ყოფილიყო? სამოქალაქო ომი არა. როცა ჩადიხარ სამეგრელოში, შინაგან საქმეთა მინისტრი გვერდზე გიდგას და პირდაპირ შინაგან საქმეთა მინისტრი ხრიტავს 7 ახალგაზრდა დახრიტა 21-25-მდე შევანაძე გვერდით უდგა. ესენ ტერორისტები აბარ არიან, რა დროს? მაგის იდეოლოგიური გამგზელებელი იყო სააკაშვილი, რომელიც შეინიღბა ნაციონალური მოძრაობის შირმით. ხო და აი ამას ვამობ ეხლა, როდესაც აი ასეთი საგზაო შემთხვევაში ადამიანს ხრიტავდა, აქ ლაპარაკი მიდის იმაზე, რომ აუ ქართველი არ იყო, რა შუაშია ხალხო, ქართველი იყო, აფხაზი იყო, ის იყო, აფშუა იყო, ნიშნულობა არ აქვს, ეთნიკურად ქართველია, ხო? არ იყოს ქართველი თუ გინდა ადამიანის ესე ფაშისტურად ესე ადგილზე დახვრეტა
საგზაო მოძრაობის დარღვევისთვის, თუ თქვენ ამას ამართლებთ, საერთოდ თქვენი მოსვლა არსად არ შეიძლება, აი ფერმაშიც არ უნდა ამუშაო ასეთი ხალხი, ასეთი ფაშისტური აზროვნების ხალხი. ეს ორგანიზაცია უნდა გასამართლდეს, მე თუ უნდა გასამართლდეს, უნდა გაუქმდეს და საერთოდ ეს ტელევიზიები ხო, რომლებიც ესეთ ფაშისტურ იდეოლოგიას ნერგავენ საზოგადოებაში, პასუხი უნდა მოეკითხოთ და ჩემი აზრით ძალიან კარგი. ეგენი ტელევიზიები არის. ესე რომ დაიხუროს ესეთი ტელევიზიები. პარტიული ინფორმაცია. ანტიქართული მას ემსახურებია. პარტიული ინფორმაციული საშუალებებია. ეს არ არის ტელევიზია. ტელევიზია მესმის მე რომ დამოუკიდებელი აზრი ითქმება. უცხო ქვეყნის ჯაშუშები არიან და იმათი იდეოლოგია. დაქვემდებარებაში არიან პირდაპირ. მიგე და ამავე დროს პარტიული ტელევიზიებია. ხო ნუ ეს განსაზღვროთ, მისი განსაზღვრება ხო? პარტიული ტელევიზია. ანუ აქ ჩვენ იმასთან რა ქვია ჟურნალისტიკასთან სამართლიანი ჟურნალისტიკასთან საერთოდ არ ჟურნალისტი საერთოდ არ გვაქვს საქმე. ეს არის ინფორმაციის, ეს არის ქადაგება, ეს არის ახალგაზრდობაზე ზემოქმედება, რათა დააყენონ ამ ანტიერონულ გითხრა, ანტიერონულ ანტიქრისტიანულ გზაზე. ამათი ქადაგება, ნებისმიერი ინფორმაციის გადაცემა, ეს არის ქადაგება, მარტო მოდელი არ ქადაგებს. ეხლა მე და თქვენც ქადაგებთ, ბატონო, საზოგადოებისთვის. ისინიც ქადაგებენ, იმათი ქადაგების მოტივი რა არის? არანაირი მართლმადიდებლობა, არანაირი ეროვნულობა, ლიბერტარიანული ფასეულობები და ანუ რა, ღმერთის გარეშე ცხოვრება, ჭეშმარიტი ღირებულებების გარეშე ცხოვრება. აი ამის დანერგვა ხდება. აი რა არ მომწონს კიდევ სოსო. ეხლა აქ მარტო იმაზე არ არის ნაცებზე, ეხლა ქართულ ოცნებაზეც ვიტყვი. რა მომწონს და რა არ მომწონს? მომწონს საგარეო პოლიტიკაში ის, რომ ჩვენ რუსეთ-უკრაინის ომში არ ჩავერთეთ, ეს ძალიან ნამდვილად სწორი იყო, თორე ჩვენ ალბათ რამდენიმე წუთში საქართველოში მარტო ქვაღორღი გაიქნებოდა, გადაიხნებოდა და დამთავრდებოდა ჩვენი ისტორიაც. და რატომ უნდა ჩავერთოთ უცხო ომში, როდესაც ეს რუსეთ უკრაინის ომი კი არ არის, რუსეთ ევროამერიკის ომი. რა თქმა უნდა და რატომ უნდა ჩავერთოთ? რატომ უნდა ჩავერთოთ? ეს იქნებოდა ჩვენი ქვეყნის განადგურება. ეს ძალიან სწორი იყო. არც კოვიდ ფაშიზმის წინააღმდეგ იქაც მომწონდა მე თვითონ ღარიბაშვილის პოზიცია, ბოლოს რო ვთქვა რომ მაინც შეხვდაო და ესე იგი ვაქცინა არ მუშაობს, ეს მომწონს, მაგრამ არ მომწონს რა. უფრო მეტი მიხედვა უნდა ამ ხალხს, რო იტყვი რომ აი ეს პროდუქტებია, ისა რა ქვია, ძვირი და ამას უნდა მიხედვა, წამლებია ძვირი და ამას უნდა მიხედვა, ამას უნდა ბოლომდე მიყვანა. მეორე, როდესაც შენ მართლა ვერტფრენი არ აკავს და ყველა პარლამენტარი თითქმის მილიონერი გიზის პარლამენტში და მილიარდერები არიან კიდე მის ზურგს უკან, სახელმწიფოს კიდე ბიუჯეტი რო ძალიან საკმაოდ კარგად გაიზარდა, ვერტფრენის არ უნდა დაგენანოს ფული და კონცერტს არ უნდა ატარებდეს 70 მილიონიანს. აი ახლა რო ჩატარდა 70 მილიონიანი კონცერტი არ უნდა ჩაატარო და იმას ჯობია იყიდო ვერტფრენი, მით უმეტეს რომ ახლა საკონცერტოთ არ ქონდა საქმე და ამხელა ტრაგედია მოხდა ქვეყანაში. ეს ნამდვილად არ მოწონს და ესეც უნდა გაიგონ იმ ქართული ოცნების წარმომადგენლებმა. ეს არის ჩემი ის. მე გეტყვი ესა, ჩემ შეხედულებას ქართულ ოცნებაზე. ხო გითხარი, ეს არის პირველ რიგში არაკანონიერი ხელისუფლება, სამართლებრივი მემკვიდრეობა არ აქვს. იმიტომ რომ უკანონო იყო სააკაშვილის ხელისუფლება, უკანონო. მემკვიდრეობა ყოველთვის უკანონო. ანუ სამართალ მემკვიდრეობა იურიდიულ სივრცეში ხელისუფლება არის არაკანონიერი. სივრცეში სამართალ მემკვიდრეები არიან შევარდნაც. ეს ეროვნული ხელისუფლება არ არის, ეროვნული ხელისუფლება რო იყოს, ეს ადგებოდა და სამართალ მემკვიდრეობას აღადგენდა. ანუ ზუიად გამსახურდია რა გააკეთა, წარმოიდგინე, უკანონო მას თავაზობდნენ, რომ ჩვენ შეგვიძლია ხელისუფლების აღება არჩევნების ჩატარების გარეშე. არაკანონიერი ხელისუფლება იყო, კომუნისტური ხელისუფლება და ზუიად გამსახურდია იმდენად კანონის მხრივ წავიდა, რომ იმას დაანიშნინა არჩევნები, კანონით დაანიშნინა და მერე სამართალ მემკვიდრეობა აღადგინა კონსტიტუციურად. ბატონო, ეს ამას ესენი არაკეთებენ, როგორც არაკეთებდნენ მის წინა ხელისუფლებები. ეს არ არის ეროვნული ხელისუფლება ერთხელ, მაგრამ მასში არიან ეროვნული ცნობიერების მქონე ადამიანები, რომლებმაც თქვათ ეკლესიები არ დაგვაკეტინეს იმ კოვიდ ფაშიზმის დროს. ეხლა ამ უაზროვნში, ჩვენთვის უაზროვნში არ ჩაგვთეს და ეხლა ერთი მომენტი ხდება. ეხლა მიდის უკვე ლაპარაკი მუტირებულ კოვიდზე, ერისი და პამოლა თუ რაღაცა ქვია და აი ეხლა ამ ხელისუფლებამ ისევ არ უნდა ჩაგვთოს ჩვენ ამ კოვიდ ფაშიზმში. კი ბატონო. და მომწონს ასევე ის, რომ ეს აბრეშუმის გზა და საერთოდ ანაკლის ეს ხაზი კეთდება და ჩინეთის ბალანსის პოლიტიკაში შემოდის, რუსეთ-ამერიკის ბალანსის პოლიტიკაში. ეს საქართველოსთვის იქნება ძალიან კარგი, თუ კარგი დიპლომატები გვეყოლება ხელისუფლებაში. ძალიან სერიოზული ეკონომიკური
წარმატებას მოუტანა. გააჩნია ვისთვის გააკეთებენ? იცი რა, შენ წეგან აღნიშნე, რომ ესენი საზოგადოებისთვის აღარ მოქმედებენ. უყურე, უყურე. გამიგე? ვისთვის გააკეთებენ ამას? თავისი ჯიბეების გასავსება. არა, უყურე. თუ საზოგადოების ზრუნვისთვის. მაგაში გეთახვევ, მაგრამ იცი რა არის? შე თუ ხელისუფლება არ ზრუნავს სოციალური მდგომარეობის გამოსწორებაზე. ჩვენ ახლა სოციალურ მდგომარეობაზე ვსაუბრობთ, მაგრამ კანონიერება თუ არ აღადგინეს შენ და თუ ეროვნული აი ეს სოციალური მდგომარეობის სოციალური მდგომარეობა არ ქონდათ ცუდი კომუნისტებს, მაგრამ დავიგე, მაგრამ ეხლა ყველა პროექტი ანაკლიას ზეგენ 51% შება სახელმწიფო ბიუჯეტში. სახელმწიფო საკუთრება ხდება. და არა ისე რომ თაღლითი თქვა ხაზარაძე სუბსიდი უნდა ყოფილიყო ანაკლია და შემდეგ. ჩვენ ეხლა დრო ამოგვეწურა ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ხო. გასრულებულია ეს თავისუფალი არქია, მეგობრებო, ალბათ თქვენ თანაც ხედავთ რომ ჩვენ ვართ ობიექტურნი და ობიექტურად განვიხილავთ და ვართ სრულიად თავისუფალი არქი და ამართლებს ყოველთვის თავის ხაზს, ეროვნულ ხაზს. კარგად ძადებოდეთ, მომავალში შეხვდებით, მადლობთ ბატონოსის. მე კიდევ ერთხელ მინდა მოულოცო ქართულ ხალხს დიდმოწამე ქეთევანის ხსენება, ეს იყო უდიდესი წმინდანი. რომელიც კათოლიკეებსაც კი ყავს წმინდანად შერაცხული და მის წმინდანაწილები ინდოეთში ინახება. ამ ჩვენ მას ღირსეული პატივი უნდა მოეღოთ, შეგვეციოს მისი მადლი და ყველა წმინდას მადლი, დაგვიფაროს და გვატაროს სიმართლის გზით. თუ ვიგულით ღვთისგით, მაშინ გამარჯვებინებს. გაიხარეთ. მადლობთ.